გამარჯობა, მეგობრებო, თქვენთან არის Hackerboy და Nika, რომელიც ახლა შემოა ამ სერვერზე და Mr. Tomato. მესამე ეპიზოდი. ასევე წინა ეპიზოდში, ანუ დღეს რაღაც ბაგი მოხდა და ჯერ თომა და ნიკა მოკვდნენ. ჩაგვეშალა რა ესე. ხო. ბიჭო, ჯოჯოხეთიდან მკვდარი დაგუნდი. მართლა. და თომას გვამი ეგდო, ვიდეოში ნახავთ. და ბიჭებო, მკვდარს მომკლეს. ნიკა მომკლა მკვდარი. მკვდარი იყო და მკვდარი მოუკალი წარმოიძგინე. მკვდარი იყო და მოუკალი. ნავდი ცენზურა. ძალიან ნავდი. ნიკა კიდე მოკვდა ეშველა მაგას რაღაცნაირად. მე რაღაცა მეშველა, მაგრამ მე მაინც მოკვდა. პრო გეიმერ შემოვიდა. ბოლოს რაღაც გაიჭედა. Loading servers. ჰა, ვალე. მოკეთ, კი ასევე წინა ეპიზოდში მე მხარი დაუჭირე საქართველოს ყველაზე პოპულარულ ადამიანს, რომელსაც ყავს 142000 გამომწერი, ამ ახალგაზრდა კაცს, რომელიც შეიძლება 14 იანვრიდან დაწყებული YouTube-ი, ანუ YouTube-ი დატოვოს. მეგობრებო, ამიტომ როგორც შეგიძლია დაულაიქეთ მას ვიდეოები, არ დაიწერთ ლაიქები, გამოიჭერთ მისი არქი და ჩვენიც. არ ვინდა რომ იგი წავიდეს YouTube-ში ჩვენთან. რადგან თუ რამეა გამო კარგი ადამიანია. თუმცა მან თქვა რომ მის ძმასთან გადაიღებს ვიდეო, ანუ მაგის მის არხზე მაინც მოხდება. და დავწეროთ hashtag ნიკა არ წახვიდე. ჩემი სახელია ხდება. მაგიტოს მოწესები. ვა, ვარო, ვანდა. მე სახელის გამო არ ვფიქრო, ისეთ მიჭო მიპოვე. ბიჭებო, მიპოვე. იმასაც ათვალი აქვს, ამასაც ათვალი აქვს. მეც მოგცა ათვალი მას. მე არა მოგცა. კარგი, ორივე ნიკა. ხორი უნდა მოვდა. შატა თავიდანვე. კარგი. შეცარო. უნდა გავაისავქნა. ბიჭო, შენი წესი ერთ სახლი არ დაგხუნე. მე ხეზე მოგწესი ერთ სახლი. წესერია? წესერია, ხე. დიდი მაინც გაგეკეთებინო. ე, როგორ შევიდე ფერმაში? ფერმაში როგორ შევიდე? აუშენო, არა, აუშენოთ ამ ეპიზოდში. ვაიმე, რა დამღარი საყოლანი. მოსავალი ავიღოთ. აი, მოსავალი. აი, ერთის კი ვერ მეტყვი. გული იმას ფენი. ის და გული თავად. ამა შეიძლება თომა ძალიან ბევრს. მეგობრებო, თომა ძალიან ბევრს ცდილობს. არხი. დარგაბედო და მენმა ისე ბლოკი მიყარა და შურამია. ამია, ანუ ახლა ეს რო ვილაპარაკეთ. ერთმანეთს არ გეგონოთ, რომ აი კონფლიქტებია და ახლა ერთი ადამიანი შეიქმნის არხს, მე ესე ცოტა კონფლიქტები გვაქვს. მაგრამ ეს არც ისე დიდია. ხო, და არავინ არ ვაპირებს, რომ არხება დავიყოთ და უფრო თომამ შეიქმნას Mr. Tomato მე თანკე ვიყო Hackerboy-დან. შეიძლება, არის შანსი რომ შევიდეთ მომა. ამ ადგილიდან არ წავაგდებ. ანუ ეს ჩემთან ერთად იქნება რა მაინც. მე ამის ვიდეოებში ის ჩემსაში. თანასევე ვისაც უჭერა ხარს იმ ადამიანს მეგობარმა, რომელიც მიიჩნია საკუთარ მეგობრად, მე ახლა რაღაც ვერ გავი. iPhone 13 Pro Max-ი და ძალიან ბევრი ფული მოსთხოვა. 4 ლუკა. აი ხუმრობა ახლა ვერ გავიგე. დროზე დათესა თავის ადგილზე რაც იყო ეს ყველაფერი. რა. აუ, დამყარა. ნახე რა, გამიტეხა ყველაფერი. არ გავტეხე. მე ავიღე მოსავალი მარტო. მოსავალი არ იქნება ისა. საზამთროს თესლი. პაპა მიოქცე ყურებღება მე. უძინო მე. ჰა, შემიცალი საზამთროს თესლი. თომა უკვე დახტი იმაზე. ე. გამომაგდო შენმა სერვერმა. მე ხო მიმოწერა რომ სიჯისის ინტერნეტი მომინდა. როგორ ხარ, როგორ ხარ, შეგონ გაიარე. და საიდანღაც ვერ თავს. შეხლა შენ თავს ჩიტები? ჩემ თავს შემთანე, რატომ? ჩემ თანაც შეგა. ხორგე გამოგაგდო სერვერმა. ჩემიკა, იქ რა გატეხილებია? ხო და ადამიანს, რომელსაც უჭერ ხარს, ნიკ თომაკ, თხოვ დამაცადო და მე არ გამიტეხია მე. პოპულარული ადამიანი არ ვიდა. ერთერ მერმა მომპარა. მოკლედ.
ესენი არ მოხდება, მას მაგრამ კარგი უგძლებს რომ აქ. მოკლედ, ამ ადამიანს ვთხოვ რომ არ წავიდეს YouTube-დან, რადგან ის მან ყოველდღე ჩვენთანგან ისწრებს და ნაკარგი რამე გააკეთა, თუ ჩვენ კარგ საკეთებს. ბიჭები, დამოვიწყდა მეთქვა, ხო? რა? ძველი ხარ ეს ხახდება შე დაუჭი ა გატეხილი რატო აი და არის ა მიაცებ გორი მეგობრებო ასე ჭამს კარტოფილს თუ იცოდი ბიჭო მასე მეგობრებო გორი ჭამს გორს პრობლემები და ახლა უნდა დაუჭინოთ რატო იმიტომ რომ გვეძინა მოდი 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 გამიღი კარები ო გორა გამიღი კარები ზორა ზორა ო რამდენჯერ ჩავარდიან შენ დებილულ მაღაროში იცი მაღარო ამ მაღაროში დაიცა ახლა უნდა შევიდე მგონი. აი ხო ნიკა გამოყევი. ნეზერში არ ვარ. ხო. ბოიჭა, აქეს ბაჟინებს მოხდი? ხო. არ მოდი და თქვენ მამია. ნეზერში შევედი და ვეღარ გამოდი. ილოცავ. რა? სამოდი ჩ ნეზერში. მე ნეზერში. სამოდი. თომა და ნიკა, ერთ-ერთი თქვენგანი ძმურში წამოდით ნეზერში. მოდი რა. ნეზერში გეხვეწები. მოდი ვარ ლუკა, ხოი შენთან ვარ ეს. და შემაგდე იცი სა პორტალში შემომაგდე ისე. როგორ დარტმი? ხო. კარგი. გამწიე, გამომწიე როგორ გინდა რა. მიცადე მე ვიცი. შენი ხმით დაგარტყავ. ხო გონ? ხარ ხმით. ვიჟებო მე. შენს გამოდი, გამოდი ნეზერში, ახლა ვარ ნეზერში. მეგობრები. ნეზერშია. მეგობრები ნეზერშია. მეგობრები ნეზერშია. მეგობრები ნეზერშია. მეგობრები ნეზერშია. წავედი. ვაი. კარები არ დახურო თომა რა კარები არ დახურო მოდი რკინისას გავაკეთე თორე პრობლემა იქნება თორე ვერ გავაკეთე მეგობრებო ნიკა ჩემოდის მე რატომ გას არ მიჭედავს მიჭედი მე აქ ვარ შეთხარ ჯერონიზეში მეგობრებო რაღაც ბაგი არის ნეზერში ვარ სტოპ ცეცხლში ცეცხლში გავიარე აი ხო და გეთქვი მოგვიგინე რატო იმიტომ რომ დაიჭო ნეზერში ხარ და ნეზერში ლუკა, ნეზერში. სათხო. ნეზერში და არაფერი არ უდგე. მოიჭა. ლუკა, დაჭერები ხარ ნეზერში, ხარ, მოიჭა. მოიჭა, დამელოდე იქნება და გიპოვო. სტოპ. პორტალისგან დაშურებით კი ვარ. სათხო. რაკენი. რაკენი ჩვენა, მე გამოვალ. ჩვენ თუ. კაროჩე, და არტი აი. აი აი და. ნუ. არ დავა. ა. მე მოკვდა. მართალი ხარ მოკვდე. ნიუნები არ წაგვეთ რა. მომკვდი. დაარტყი. ვა, სოკოები საჭურის თუ სულ დამავისდა. სოკოები საჭურის ხის მილიარდი მაქვს. ტენ ტენ. და ნეზერში სხვა დროსაც მოვალთ, იმიტომ რომ გაჭედილი ვარ. გაჭედო. შეყავი, ამან გამოიწვია გაჭედო. და რომ იცოდე შენიგენი ამ გემოდება. ეს გამოვედი როგორც იქნა ნეზერიდან გამოვედი. ჩასხედი. ერთი ლამაზა ჩასხედი. მე ნეზერიდან გამოვედი. ოღონდაიო, აღარ შეხვიდე. შენ დაიჭი ხო ნიკა? ვიღაცას მეგონი ზინავს. სტოპ. რა ხდება? ვერ გამოდივარ. გამოდი საერთოდ მაინკრაფტიდან. მაინკრაფტიდან საერთოდ. და თავიდან შემოდივარ მაინკრაფტში. ეი, მაინც ნეზერში გაჩერდები, აზრი? აზრი რომ მოვკვდი. გამჩნდი სახლში ვარ. იუჰუ, მეგობრებო. სახლში ხარ? სახში. ეს არის. ეს მეც მოვწიდე სახლში არ გამოვიდე.
ჩვენჭი. მიყვა ჩვენჭი შეძებული. შენ პორტალში ხარ ხურავ? ჰა? პორტალში ხარ და ხურავ. ბიჭო! ხურავს. ხურავს? მე რა გამოვალ? გამოვალ, აი გამოვალ სერვერიდან. უცე ბიჭო. მაგან არ იცის. მე შემოვალ ახლა. მაგან იცის ახლა. მე როგორი ვარ? ლუკა მე რა ლუკა. და მე გადი, და მე გადი. გვაგროვებ გოლდი მაინც გოლდი ხუაი როცკე შენ არ ძული შეხტებიე მორცკა მორცკა ხვარცკლა გამოქვაბულში წადი გამოქვაბულში მან არ განახე არა მე ამოვედი მე რა პარმა ტუნ წადი გამოქვაბულში მალე აი შემოვედი შენ ნეზერში ხარ არა სახში ხარ სახში ხარ ლუკა მე კიდე გამოქვაბულში ეგრე ლაფატკა გამი დაგინდა ლაფატკა მე კიდე წერაქვი მოიტა წერაქვი მე ჩემია ჩემ წერაქვს რა თქვენ ორი ერთზე ხართ თქვენ აგლებო რა ხო თომა შენ ჩაჩულე ნიკას კარგად მო თომა რატო უთხარი მერე მითხრა ორი დიაგნოზი მომეცია მე მითხარი აა შევასრულე უფასოდ უფასოდ შევასრულე ჩემი პრობლემა არ არის იმიტომ რომ მეგობარმა რამე მწვა გავაკეთებ შემოვიდეს თომა თომასაც მოკლავ რატო წამო ე ძველი შამბლი თომას მოკლა შეიძლება წამოდი ო ჯახტენში გატოვა ჩო დამე წამოდი მანდარო შემოგაგდო ბიჭო ეს შემოგაგდო ისე ისდაც იყავი იმის გამო თამარო ნიკას დააძალე რომ მოგეკალი კაი წამოდი ეი ჩამოდი შახტებს შახტებს უნდა წავიდე ჩამოდი შენი შენი რა ჩამოდი სახლიდან შახტებში მივდიო ისე გამო გული და მყდარი ხარ ჩადი გული და მყდარი კი არა ეხლა ნახე გული მერევა გული მერევა გული მერევა აა დაგკვდა ხო აი შო ეხლა დაგიერ ვერა ლუკა ჩამოდი გუი დაძალა ნიკას რომ ამოდი მალე ლუკა მე რა შეგიძლია შენ დაგინძლა ნიკა შენ ხოვე ნიკას რომ სახტებს ჩამო ლუკა ჩამო გთხოვა რომ მოვეკალი აი მაგიტომაც ლუკა მაგიტომაც ავთქვი რომ დაგიერხა მეთქი ბიჭო, მეგობრებო, პატარა გლუკი იყო და და ისევ გლუკია, იმიტომ რომ ლუკამ ჩამკეტა. აუ, რატო ქენი ლუკა? ქენი? შენი ბრალი არ ხლო? მე სამაგი არა გადაუხადე რა გთხოვა და შენ რა შეუსრულდება? მე მოკლავდი მაგას ისევ. ლუკა, რა პრობლემაა? მე გამოდი სერვერიდან, მე მიჩდება ტელეფონი 26%-ზეა. არა უშო. ქალაქში შევიდეთ. ქალაქში 80%-ზეა. ხოდა ჩემ სერვერზე შევიდე. თავიდან ჩემ ჩემ სერვერზე შევიდე. შევა ლუკა დამიჭდება. არა. არ გამოვა არაფერი. მოდი დავაი, ჩადოთ, უნდა ჩადო. არ. თუ შეეცდები, გამოვა. ეს ჩემი ტელეფონია, შენზე უკეთესად, ვიცი, როდიზე. თუ შეეცდები, ყველაფერი გამოვა. ვიცი. თუ შეეცდები, ყველაფერი გამოვა, როცა ტელეფონი არა გაგდამჭდარი. ე 26% საკმარისია. საკმარისია, ჩემი 22%-ზეა. ხო. ჩემი უფრო მალე ჭდება, ვიდრე შენი ან შენი. ან შენი რომელი პროცენტია? ეს 61. ოფი. ჩემ სერვერში შევიდე? დავაი, წავიდე სახლებში დავტენო ტელეფონს. ე, ქალაქში. მე ვეღარ ჩამოვალ, ახლა თავი ვეღარ ჩამოვალ. ქალაქში შევიდეთ, რა ძმურში გთხოვ. აუ, ჩემ სერვერში შევიდე, წამო. შეცადე, სანამ დაჭდება, შევიდეთ. ძმურში ვიდეო გამოვა. კარგი, ეს ვიდეო გავა, ახლა დავდებ, თომა. ორივე ვიდეო როცა გამოვა. დადე ლუკა, ეგ ვიდეო დადე. დადე ვიდეო. თქვენთან იყო ჰაკერ ბოი ნიკა და თომა ნახვამდის.